სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. სულიერ ცხოვრებაში ჩვენ ისეთ სირთულეებს ვაწყდებით, უკვე უნდა გვქონდეს ამის გამოცდილება, რა თქმა უნდა, რომ არ უნდა გვსურდეს, რომ ვიცხოვროთ ჩვეულებრივი ზედაპირული ხორციელი ცხოვრებით, რამეთუ ჭეშმარიტი ქრისტიანული ცხოვრება არის მუდმივად უფლის ერთგულება, განკაცებული ღმერთის ერთგულება და მასთან საიდუმლოებრივი ურთიერთობა, ერთობა, რომელიც ჩვენ შიგნით უნდა ხდებოდეს. ეხლა ეს რაც მე ვთქვი, არის ერთგვარი <clears throat> ტექნიკური დახასიათება ამ სირთულისა და სულიერი ცხოვრებისა. მაგრამ არსებობს კიდე სხვა დახასიათება, რომელიც უფრო სწორია, უფრო ნამდვილია და უფრო ჭეშმარიტი. ერთი სიტყვით გამოიხატება, ეს არის ქრისტესადმი სიყვარული. თუმცა, რადგან ამ ცნებამ, ამ სიტყვამ ყველაზე მეტად შეიძლება ითქვას, განიცადა ამასოფლის სულისაგან <clears throat> დამახინჯება. ადამიანებს ყველაზე მეტად ეს სიტყვა აქვთ დამახინჯებული თავიანთ ცნობიერებაში. დღეს სიყვარული აღიქმება ის, რაც ჩვენ გვსიამოვნებს, ის გვიყვარს, რაც ჩვენ სიამოვნებას გვანიჭებს, ცოცხალი იქნებას თუ არა ცოცხალი. და ქრისტიანული განმარტება სიყვარულისა საერთოდ სიამოვნებაშიც გულისხმობთ მხოლოდ ეგოისტურ სიამოვნებას, ძირითადად ხორციელს, რა თქმა უნდა. თუმცა არის მშვენიერიც, გრძნობისმიერიც, მაგრამ ყველაფერი ის ეგოისტურია. მაგრამ სიყვარული არ არის ის, რაც შენ გსიამოვნებს, ან რაც სიამოვნებას განიჭებს. ეს ჩვეულებრივი ეგოიზმის განმარტება, რომელსაც სიყვარულს ვუწოდებთ. <clears throat> ამიტომაც, როცა ვამბობთ, რომ ქრისტიანული ცხოვრება არ არის მარტივი და იგი სხვა დამოკიდებულებას ითხოვს, უაღრესად სიღრმისეულს, კონცენტრირებულს, განსხვავებულს ამა სოფლის ცხოვრებისაგან განსხვავებულს, იმიტომ რომ ქრისტე უნდა გვიყვარდეს, ამას ადამიანები ვერ ვიგებთ. და უფალიც ითვალისწინებს ამას, რომ ამას ვერ ვიგებთ, რამეთუ თავად ამბობს, რომ მე იმას ვუყვარვარ და რა საკმარისი იყო ხო, თქმულიყო, რომ უნდა გვიყვარდეს უფალი. მაგრამ არა, უფალი ასე ამბობს, მე იმას ვუყვარვარ, ვინ ჩემ ცნებებს აღასრულებს. ანუ გვიწრულმანებს, გვიხსნის. როგორც გითხარით, ეს არის საიდუმლოება ღმერთთან ერთობისა, რომლის გაგებაც რთულია, რომლის აღქმაც რთულია და რომლის გადმოცემაც რთულია. და ჩვენ ეს სამივე უნდა შევძლოთ. ჩვენ უნდა შეგვიძლოს გავიგოთ რასთანა გვაქვს საქმე, ამავე დროს აღვიქვათ, ანუ ჩვენს გამოცდილებად ვაქციოთ და რა თქმა უნდა, უნდა შეგვიძლოს მისი გარდამოცემაც. ჩვენ ყველანი ვალდებულნი ვართ ვიყოთ ნათელი ამა სოფლისა და ეს ნათელი სწორედ გადაცემას ნიშნავს, რაც ჩვენ მივიღეთ და განვიცადეთ, რომ ის მერე გადავცეთ სხვებს. რომ მერე სხვებმაც განიცადონ და ეს გადაცემაც საიდუმლოებრივია, იმიტომ რომ ეს უნდა ჩანდეს, უნდა ვლინდებოდეს. აი ყველაზე საშინელი არის ის, როდესაც მე ვმეტყველებ საღვთო საკითხებზე ისე, რომ ის ჩემი არ არის. ეს სიყალბე იგრძნობა ხოლმე. ჯერ თვითონაც ადამიანიც გრძნობს ამას ძალიან კარგად. თავის თავში რომ ამბობს იმას, რაც მისი არ არის. სამწუხაროდ ჩვენ თანამედროვე ქრისტიანები ძირითადად ასე ვართ. სასულიერო პირებს ეს პრობლემა სერიოზულად გვაწუხებს. უნდა გვაწუხებდეს ყოველ შემთხვევაში, რომ ერთის მხრივ ჩვენ გვაქვს ვალდებულება საიდუმლოება განვაცხადოთ, ღმერთისა და ადამიანის ურთიერთობის საიდუმლოება განცხადდეს, საიდუმლოება განცხადდეს, რომელზეც პავლე მოციქული ამბობს, ეს საიდუმლოება სამყაროს შექმნიდან მოყოლებული არსებობს და ახლა ღვთის განკაცების მერე განცხადდა მის წმინდანებში, ანუ იმ ადამიანებში, ვინც ღვთის ნების აღსრულების მოსურნენი არიან და აი ამ საიდუმლოებას მე თქვენ გიცხადებთ, რომ ეს არის ქრისტე თქვენში. მაგრამ ამას რომ პავლე ამბობს, ამას ამბობს პავლე, რომელშიც იყო ქრისტე, რომელიც იყო ტაძარი ღვთის. იმდენად დიდი იყო, რომ ქრისტეს ხორციელად არც იცნობდა და მოციქულთა რანგში იქნა აყვანილი. მოციქულთა თავად იდგა დადგენილი, გესმით? ანუ ერთია როცა ეს თეორიულად ამას იტყვი და ეს უნდა ვთქვათ. სამღვდელო საქმე, გარდა იმისა, რომ მღვდლობა უპირველეს ყოვლისა არის ღვთის მსახურების ასრულება, ის ღვთის სიტყვის გამავრცელებელიც არის. და მან უნდა თქვას ის რაც არის წინასწარმეტყველური, ან იმ არა წინასწარმეტყველური არა იმ გაგებით, რომ რაღაცა ესე იგი ხვალ რა იქნება, ესე იგი რა იქნება, იმ კითხავს, არამედ ღვთის ნების გამცხადებელი. ღვთის ნების გამცხადებელი და ღვთის ნების განცხადება ეს არის იმ ღვთაებრივი საიდუმლოების განცხადება, რომელსაც ქვია ღმერთი ჩვენში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ღმერთი ჩვენში და ეს როგორ უნდა განაცხადო, როცა ამის გამოცდილება არა გაქვს. გესმით რა სერიოზული პრობლემის წინაშე ვდგებით. არ შეიძლება რომ ამაზე არ ვისაუბრო და რაღაც ზედაპირულ საკითხებზე ვისაუბრო, არ შეიძლება. არ შეიძლება ზედაპირულ საკითხებზე საუბარი. იმიტომ რომ ზედაპირულ საკითხებზე საუბარს ქრისტიანობა საერთოდ არ ჭირდება. ის რომ შენ წესიერი კაცი უნდა იყო და ადამიანი არ შეავიწროვო და ასე შემდეგ და ზნეობრივად უნდა მოიქცე, ამას ქრისტიანობა არ სჭირდება, იმიტომ რომ ეს ადამიანური ზნეობა იქადაგებოდა ქრისტემდეც და ესე იგი არა მარტო ძველ აღთქმაში, არამედ წარმართებშიც იქადაგებოდა, იმიტომ რომ ყველა ადამიანი ღმერთის ქმნილებაა და ღვთის ხატი და მსგავსია და იგი ღვთისაგან მოცემულ ზნეობრივ კანონს თავის თავში ბუნებითად ატარებს, როგორც კრუხი ატარებს თავის თავში იმას, რომ წიწილა უნდა დაიცვას. ქათამია, მაგრამ ეგ იცის. იმიტომ რომ თავის თავში ატარებს ამას, იმიტომ რომ ღმერთმა ასეთად შექმნა. ასეთი ადამიანი უფალი ამაზე ამბობს ზუსტად, რომ როცა სიკეთეს იქმ, შენ ჩემგან მადლობა არ გეკუთვნის, იმიტომ რომ ეს შენი მოვალეობაა, იმიტომ რომ ეს შენი ბუნების ნაწილია. ამიტომ როცა ჩვენ ზედაპირულად ვსაუბრობთ, ეს არ გვეკადრება ქრისტიანებს, მაგრამ სიღრმისეულად რო ვისაუბროთ, ამას გამოცდილება ჭირდება, რომელიც ჩვენ არა გვაქვს. თქვენ პირდაპირ ესე არ გევალებათ ღვთის სიტყვის ქადაგება, მაგრამ მეორე მხრივ დამერწმუნებით, რომ როცა გადიხართ აქედან, ოჯახებში იქნება ეს სამსახურებში და საერთოდ სოციუმში რო ხართ და იციან რა რომ თქვენ ქრისტიანები ხართ, თქვენ გევალებათ, რომ ნათელი იყოთ ამ სოფლისა. უნდა გამოირჩეოდეთ სხვა ადამიანებისაგან, კეთილშობილებით, თავდაბლობით, გულმოწყალებით და ასე შემდეგ და შინაგანი ცეცხლოვანებით, რომელსაც ჩვენში ღმერთის ყოფობა ქვია. თუ ასე ამით არ გამოირჩევით, თქვენ აპრკოლებთ ადამიანებს. თქვენ აი ქრისტიანია, ხო ეს ქრისტიანი, ხო ეს ეკლესიაში დადის, ესე იტყვიან. რავი რა საშინელება, ხო ეს ეკლესიური, აი მარხულობს კაცო ეკლესიურია. და რატო ხდება ასე? რატო იშვერენ ჩვენსკენ ხელს ასე? იმიტომ რომ ვერაფერ განსაკუთრებულს ჩვენში ვერ ხედავენ. პირიქით, ხანდახან უარესებიც ვართ. გესმით რა შესაძ. აი პავლე მოციქული დღეს ეფესელთა მიმართ ეპისტოლეში კი ასე გვმოძღვრის. ამიერიდგან ძმანო, ნუ ეხა ამიერიდგან რა, ასე ვთქვათ, რა ჩვენ ქრისტიანები ვართ, იქიდან მოყოლებული და საერთოდ თუნდაც ახლა ამ სიტყვა რო ახლა გვესმის, აქედან მაინც. ამიერიდგან ძმანო, განძლიერდით უფლისა მიერ, სიმტკიცითა ძლიერებისა მისისათა. განძლიერდით უფლის მიერ. ეს საერთოდ ნებისმიერი მოწოდება მოციქულისა და რა თქმა უნდა თავად მაცხოვრისა, ჩვენ მცნებად უნდა აღვიქვათ. მცნებაა ეს. ეს არის ვალდებულება. ეს არის ის, როგორც უნდა ვიცხოვროთ. ანუ უფლის მიერი სიძლიერე, როდესაც მისი ძლიერების სიმტკიცე როცა ჩვენ ვმტკიცდებით მისი ძლიერებით, ანუ ეს რას ნიშნავს? მისი ძლიერებით გამტკიცებულნი და უფლის მიერ გაძლიერება, რომ ღმერთი შემოდის ჩვენში. ანუ ჩვენ უბრალოდ თეორიულად კი არ ვიცით, რომ ღმერთი არსებობს, არამედ ჩვენ მასთან კომუნიკაცია გვაქვს. და ეს კომუნიკაცია არის საიდუმლოებრივი. ჩვენ ტაძარი უნდა ვიყოთ ღვთისა, ის ჩვენში უნდა შემოვიდეს. აი ამას ნიშნავს. ამიტომ გვახსენებს კიდევ ერთხელ პავლე მოციქული, რომ ჩვენი ძლიერება უნდა იყოს არა ჩვენი ადამიანური ბუნებრივი და ბუნებითი, არამედ ღმერთის მიერი. ესე იგი ჩვენი გული უნდა იყოს მზაობაში, რომ ღმერთს გული გაუხსნას. შეიმოსეთ ყოვლად საჭურველი იგი ღვთისა. მაგრამ ეს ცხოვრების წესზე გველაპარაკება. ანუ შეიმოსე საჭურველი რა არის? საჭურველი არის სამხედრო იარაღი. შეიარაღება. და ამბობს ყოვლად საჭურველი, ანუ ყველა იარაღი, რომელიც ღმერთისგან მოცემული გვაქვს. ერთი რომელიმე კი არა, ყველა იარაღი, რომელიც ღმერთისგან მოცემული გვაქვს და გვიბიძგებს ბრძოლისკენ, რათა შეუძლოთ თქვენ წინააღდგომათ მანქანებათა მათ ეშმაკისათა. პავლე მოციქული გვახსენებს, რომ ჩვენ რადგან ქრისტიანები ვართ, ბრძოლაში ჩაბმულები ვართ უკვე ჩაბმულები ვართ. ამიტომ თუ ჩვენ გვინდა რომ გავიმარჯვოთ, ყველა ის შეიარაღება, რასაც ღმერთი გვაძლევს, სრულად უნდა. ავიღოთ ეს შეიარაღება და ავისხათ ეს საჭურველი და არა ისე რაღაც ნაწილობრივ, ზოგს რა მოსწონს, ზოგს რა მოსწონს, მთლიანად უნდა ავიღოთ ეს. და მერე გვახსენებს ეს ბრძოლა რატოა სასტიკი. რამე თუ არ არის ბრძოლა ჩვენი სისხლისა მიმართ და ხორცთა. ანუ ადამიანის მიმართ არ არის ეს ბრძოლა. ადამიანის მიმართ ბრძოლა ადვილია, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ მას. და ჩვენ ასე თუ ისე ჩვენც ადამიანები ვართ რა, გვაქვს გარკვეული რესურსი, რომ წინააღმდეგობა გავუწიოთ. ზოგ შემთხვევაში ვაჯობოთ კიდევაც. მაგრამ უფალი პავლე მოციქული გვახსენებს, რომ არა, ჩვენი ბრძოლა ამ ადამიანის უკან ვინ დგას იმის მიმართ გვაქვს. ის არ ჩანს და შენ ეს ადამიანი რომც დაამარცხო და გაიმარჯვო, თვით მოკლა კიდევაც, შენ მაინც დამარცხებული ხარ, იმიტომ რომ შენში იმხელა ბოროტება არის, სიძულვილი, მრისხანება, რომ შენ უკვე ეშმაკის სახური ხდები. მიუხედავად იმისა, რომ კონკრეტული ადამიანი შეიძლება დაამარცხე. გესმით? ამიტომ ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ნებისმიერი განსაცდელი, რომელიც სხვა ადამიანისგან მოდის, ამან ადამიანის უკან მდგარ ეშმაკთან ბრძოლას ნიშნავს. როგორც კი ამას ივიწყებ, და კონცენტრირებული ხარ ადამიანზე, ეშმაკსაც ეს უნდა. ჩვენ აღარ ვიბრძვით სწორად, ჩვენ ვიბრძვით საკუთარი შესაძლებლობებით, საკუთარი ინტელექტით, საკუთარი გონიერებით, საკუთარი გრძნობებით, საკუთარი უნარჩვევებით, საკუთარი ემოციებით, საკუთარი შესაძლებლობებით, დიპლომატი, ასე შემდეგ. ანუ მხოლოდ ამით ვიბრძვით და არ ვიბრძვით იმით, რასაც ღმერთის საჭურველი ქვია. გვახსენებს, ესე იგი, არ არის ბრძოლა სისხლისა და ხორცის მიმართ და რაც გითხარით, არამედ მთავრობათა მიმართ და ხელმწიფებათა სოფლის მპყრობელთა მიმართ ბნელისა ამის საწუთოისა. ანუ ამ ცხოვრებას სიბნელეს უწოდებს და ამათი მმართველები, მთავრობა, ხელმწიფება, ეს არის ანგელოზთა დასები. და მერე კიდევ ერთხელ ამბობს, ეს არის სულთა მიმართ უკეთურებისა და უკეთური სულები. და სად არიანო, რომელიც არიან სასაქვეში, ანუ ამ სამყაროში, ანუ არ არიან ღმერთთან და ჯერ არ არიან ჯოჯოხეთში, ესე იგი არიან ამ სამყაროში და ამ სამყაროში ეხლა რას მთვარეზე რა ესაქმება ეხლა ეშმაკს, ხო ხვდებით? არც მარსზე არაფერი არ ჭირდება, ეს მარსზე უგუნური ადამიანები მიისწრაფიან რა უნდათ მარსზე. თუ ესეთი შესაძლებლობები აქვს ადამიანს, რომ მარსი გააკეთილშობილოს და მთვარე, აგრე საჰარას უდაბნოა და იმას მიხედონ და საჰარას უდაბნო წარმოედგინე მთელ კაცობრიობას დაიტევს ფიზიკურად. და გამოკვებავს კიდევაც, ანუ უკვე ჟანგბადი არის გამზადებული. სხვაგან კიდე ჰაერიც არ არის. ხო? ანუ რა უნდა ეშმაკს იქ? ეშმაკი მხოლოდ იქ არის, სადაც ადამიანია. ამიტომ როცა არის ცის ქვეშეთში, იგულისხმება არა სამყაროს და კოსმოსური სივრცეები, არამედ აი ეს ჩვენთან, აქ, ჩვენს გარშემო. ამისთვის რომ ვიბრძოლოთ, აღიღეთ ყოვლად საჭურველი იგი ღვთისა, კიდევ ერთხელ იმეორებს. არა საჭურველი, არამედ ყოვლად, ანუ ყველა შეიარაღება ღვთისა, რათა შეუძლოთ წინააღდგომათ დღეს ამას ბოროტსა. ეხლა ეს დღესა ბოროტი რომელია დღე? რომელია ეს დღე ბოროტი, ხო ხვდებით? დღე ბოროტი არის ყოველი დღე. გახსოვთ უფლის სიტყვები, როცა იგი ამბობს, რომ ნუ ზრუნავთო ხვალინდელი დღისთვისო. კმარს დღევანდელი დღის ბოროტება დღეს. ანუ ყოველი დღე ბოროტია. და რატომ არის ყოველი დღე ბოროტი? იმიტომ, რომ ჩემში დომინირებს ჩემი უკეთური ნება და არა ღვთის ნება. იმიტომ, რომ მე დღეს არა მაქვს შესრულებული ჩემი ეს მისია, რომ ღმერთთან ვიყო და შესაბამისად, აი დღევანდელი დღე, ნუ ეხლა წირვაზე ვარ დიდება უფალს, მაგრამ ეს წირვაც არ იყო ისეთი, როგორც უნდა ყოფილიყო, სამწუხაროდ, კიდე როგორ გასრულდება ეს დღე, არ ვიცი, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ ყველამ ვიცით საკუთარი გამოცდილებით, რომ არც ერთი დღე კეთილი ჩვენ ცხოვრებაში არ ყოფილა ჯერ, იმიტომ რომ არასოდეს ღვთის ნებით თავიდან ბოლომდე დღის განმავლობაში ჩვენ არ გვიცხოვრია. ამას ქვია დღე ბოროტი. ამიტომ, როცა ამბობს, რომ ვერ შეძლებთ შეეწინააღმდეგოთ ეშმაკს ბოროტ დღეს, ეს არის ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება. თუ არ გვექნება სრული აღჭურვილობა, ესე იგი ასხმული ჩვენზე. და მერე აგრძელებს პავლე მოციქული, აი ბრძოლის ფორმაა ეს და ცხოვრების წესი. ყოველსავე იქმოდეთ, რათას დგეთ. რათას დგეთ ნიშნავს როგორც ქრისტიანი, რომ ვიდგე და ეს ბოროტი დღე აღარ იყოს ბოროტი და დღე როცა ბოროტი რომ იმიტომ არის რომ ღვთის ნების კი არა, ჩემი ნებით ვცხოვრობ და ის დღე რომ ისეთი გახდეს და ეს საბოლოო ჯამში დღეები ისეთი რომ გახდეს, რომ ვიცხოვრო ღვთის ნებით, ანუ მტკიცედ ვდგეთ, მტკიცედ, ამას ნიშნავს დგომა. ამისათვის კი არ უნდა ვიქმოდეთ, ანუ კი არ უნდა ვმოქმედებდეთ, ანუ ვშრომობდეთ უბრალოდ, არამედ ყოველსავე ვიქმოდეთ. ანუ. მთელი ჩვენი შესაძლებლობებით, აი როგორც სიყვარულზე როა, ღვთის სიყვარულზე გიყვარდეს ღმერთი თქვენი მთელი არსებით, გონებით, სულით, ესე იგი ნებით, მთელი ძალით, ანუ სრულად გვიყვარდეს, სრულად უნდა ვიქმნოდეთ, არა ნაწილობრივ. ორი ტალანტი მომცა, ორი უნდა დაუბრუნო, ხუთი მომცა, კიდე დამატებით ხუთი უნდა დავამატო. ანუ ადამიანი თავის რესურსს ბოლომდე დებს. ბოლომდე დებს. და აი ეს არის ყველაზე მთავარი პრობლემა, როდესაც ჩვენ წლები გადის, ეკლესიაში ვართ და ვერ ვრეალიზდებით როგორც ქრისტიანები. გამახსენდა იოსებ ისიქასტის ერთ-ერთი დახასიათება. რატომ იყო დიდი იოსებ ისიქასტი, როგორ ახასიათებს მას მიტროპოლიტი ათანასე ლიმასოლელი, ის იყო ადამიანი, რომელიც საწყისი გულმხურვალება რო აქვს ყველას, ვინც ეკლესიაში მოდის, რომ მივიდა მონასტერში, ეს გულმხურვალება მას არასოდეს ჩაუქრია. არასოდეს. და ეს ნიშნავს იმას, რომ გულმხურვალებას თუ არ ჩააქრობ, იზრდება და აი ბოლოს გახდა ის, ვინც გახდა. მტკიცედ უკვე დექით კვლავ იმეორებს დგომაზე. მტკიცედ უკვე დექით და ეხლა უკვე ჩამოთვლის ამ შეიარაღებას. რა თქმა უნდა, სიმბოლური სიტყვათა წყობით. მოირტყენი წელნი თქვენი, აი ქამარს რო ირტყავდნენ და ზედ ხმალს იკიდებდნენ, ხო? მოირტყენი წელნი თქვენი ჭეშმარიტებითა. ესეც შეიარაღების ნაწილია, როცა დიდ მძიმე ქამარს იკეთებდნენ. ანუ ესე იგი ჭეშმარიტება. რა ჭეშმარიტებაზეა ვიცით, ხო? ეს არის საღვთო ჭეშმარიტება, რომელიც თავად განკაცებული ღმერთია. შეიმოსეთ ჯაჭვი, ესეც ბრძოლის იარაღი და რა ჯაჭვია? ჯაჭვი იგი სიმართლისა. რა თქმა უნდა, კვლავ საღვთო სიმართლე. აქაც ეს არის. იმის კვლევა თუ ღმერთს რა უნდა, ღმერთის ნება რა არის, ჩვენ მოქმედებაში მხოლოდ ღმერთი დომინირებდეს. შეისხენით ფერხთა თქვენთა, ასევე სამხედრო სანდალები, ეს რა თქმა უნდა ძველი რომაული აღჭურვილობის დახასიათებაა. განმზადებულობა სახარებისა. სახარება კი არა, განმზადებულობა, ანუ მზაობა მუდამ ვიყოთ ნათელი ამა სოფლისა, მზაობა მუდამ ვმისიონერობდეთ. მზაობა იმისა, რომ რო ხედავენ რა, მუდამ ჩვენს მიმართ გაუჩნდეთ განცდა, რომ აი ღვთისშვილი, აი ესეთი უნდა იყოს ქრისტიანი. გესმით? აი ეს ამას ნიშნავს განმზადებულობა სახარებისა, სულ მზად ყოფნაში ხარ. არასოდეს არა ხარ ისე მოშვებული, რომ ესენი არიან ქრისტიანები შეხედე ერთი ამან. რას გვანან? ეგენი ვინ არიან? ეს რომ არავის არ ვაფიქრებინოთ, არასოდეს. არასოდეს. ანუ მაგალითი ვიყოთ ყველასთვის, რომ ჩვენ ქრისტესნი ვარ. სახარებისა მის მშვიდობისა, ყოველსა თან ნახე როგორ სახარებისა მის მშვიდობისა, როცა ადამიანი ქრისტეს გავს და ქრისტეს ბაძავს, ის ყოველთვის მშვიდობას თესავს გარშემო, გესმით? ყოველსა შინა აღიღეთ ფარი იგი სარწმუნოებისა. ფარი ასევე საბრძოლო იარაღი და რწმენა, რწმენით უპირისპირდებით ყველა გამოწვევას ამ სამყაროში. ჩვენი რწმენა ისეთი ცოცხალი და ძლიერი და მტკიცე უნდა იყოს, რომ ვერაფერმა ვერ დაგვაგდოს, ვერაფერმა ვერ შეგვაშინოს, ვერაფერმა ვერ გაგვტეხოს, მათ შორის ვერც სიკვდილმა, რა თქმა უნდა. რომლითაც შეუძლოთ ყოველთა მათ ისართა ბოროტისათა განხურვებულთა დაშრეტათ. იმიტომ რომ ეშმაკი არასოდეს არ ისვენებს, ყოველთვის გვესვრის ამ განხურვებულ ისრებს და ჩვენ რწმენით ყველაფერს ვძლევთ, ყველაფერს ესე იგი ვამარცხებთ და ჩაფხუტი თავზე რაც აფარიათ, იცით ხო? ჩაფხუტი კი ცხოვრების, ანუ სიცოცხლისა. რას ნიშნავს ჩაფხუტი სიცოცხლისა? ქრისტესი. მე ვარ სიცოცხლე, ქრისტე ამბობს. აი ქრისტე გვახურავს, ქრისტე შემოსილები ვარ. და მახვილი იგი სულისა, მახვილი, ამ დროს მახვილიც ახსენა, ნახეთ. გასაგებია ჭეშმარიტება, გასაგებია სიმართლე, გასაგებია სახარების ქადაგებლობა, გასაგებია სიცოცხლე და ეს მახვილი რაღა არის? მახვილი ხო შეტევის იარაღია. ესეც უნდა მქონდეს დიახ და განმარტავს. მახვილი იგი სულისა, რომელ არ სიტყვა ღვთისა. სიტყვა ღვთისა, ანუ ჩემი სიტყვა თანხვედრაში უნდა იყოს სახარებასთან. ამიტომაც სახარების სულით გამსჭვალულნი ვართ რა, არასოდეს არ დავუპირისპირდები ბოროტებას ჩემი სიტყვებით, არამედ ღვთის სიტყვით უპირისპირდები. ვამბობ მხოლოდ იმას, რასაც ღმერთი იტყოდა ჩემ ადგილას, რასაც განკაცებული ღმერთი იტყოდა ჩემ ადგილას. ამას ნიშნავს, რომ მე ვარ შეიარაღებული მახვილით და ეს მახვილი არის ღვთის სიტყვა. ყოვლითა ლოცვითა და ვედრებითა, არა ლოცვითა და ვედრებითა. ხშირად პავლე მოციქულს მის ამ თვისებას ხაზს უსვამთ ხოლმე. მას შეიძლება ეთქვა ლოცვითა და ვედრებითა, არა, ყოვლითა ლოცვითა და ვედრებითა. ანუ როცა ადამიანი მთლიანად ლოცვას წარმოადგენს. ყოვლითა ლოცვითა და ვედრებითა ილოცევდით ყოველსა ჟამსა სულითა, ხო, ეს დღეს აქტუალურია, ხო, რომ ლოცვა არ ჭირდება ადამიანს. ხო, აქტუალურია ეს. ესე იგი, რა საინტერესოა, იცით, რომ ძალიან საერთოდ ადვილი არ არის სიკეთისა და ბოროტების გარჩევა. რატომ? იმიტომ რომ სიკეთეა მხოლოდ ქრისტე და ბოროტება მხოლოდ უქრისტეობა. და აი აქ არის ზუსტად სირთულე, იმიტომ რომ სამყარო არის შავი და თეთრის გადაფარვა ერთმანეთში. სამყარო არ არის შავი და თეთრი, რომ აჰა, აი ეს თეთრი არის ქრისტე და შავი არის ბოროტება. არ არის ეს. რუხია, ნაცრისფერია, გესმის, ჭრელია და ამიტომ ძალიან ძნელია გაიგო, ძალიან რთულია. ამიტომ როცა ადამიანი სიკეთეს ემსახურება, ან ბოროტებას გავრბის, შეიძლება გაგეცინოს თუ სულიერად შეხედავ, იმიტომ რომ ის სულაც არ არის ეშმაკი ბოროტებას რო უწოდებს და ეს სულაც არ არის ქრისტე სიკეთეს რო უწოდებს. მაგრამ არის ხანდახან შემთხვევები, როდესაც აშკარად ვლინდება, რომ ეს არის ბოროტება. მაგალითად, როდესაც აშკარად ქრისტიანი ქრისტეს საწინააღმდეგო მოწოდებებს ავრცელებს. მაგალითად, როცა მღვდელი ამბობს, რომ ლოცვა მას არ ჭირდება და საერთოდ ლოცვა არ არის საჭირო და რა ვიცი რა. ეს აშკარად ბოროტება არის, იმიტომ რომ ქრისტეს წინააღმდეგია. და რა საცოდავია ქრისტიანი, სხვა ქრისტიანი, რომელიც ამაში ბოროტებას ვერ ხედავს. ძალიან დიდი სიბრძნე გვჭირდება, ზოგადად ვსაუბრობ. ძალიან ბევრ სხვა შემთხვევებია უამრავი. უამრავი. ეს ყოველ ადამიანში განსაკუთრებულად ქრისტიანში და განსაკუთრებულად კიდე სასულიერო პირში შეიძლება ეს გამოვლინდეს, იმიტომ რომ სასულიერო პირი მუდმივად დეკლარირებს, ის არ ჩერდება, ის ვალდებული წინასწარმეტყველი ამბობს ერთი ძველ აღთქმის, წინასწარმეტყველი რომელიც არ ქადაგებს, გავს ძაღლს, რომელიც არ ყებს. მღვდელი თავის ცხოვრების წესით, აი ქუჩაში რომ მიდის მღვდელი, ის ქადაგებელია. ქუჩაში რომ დადის შემოსილი, რა თქმა უნდა, რომ ეტყობა რომ მღვდელია. როგორ იქცევა, როგორ გამოიხედება, რა მანერები აქვს, გესმის? სიარულის მანერასაც უდიდესი მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ სიარულის მანერაში ჩვენი გულის მდგომარეობა ვლინდება. რა თქმა უნდა სიტყვაში, რა თქმა უნდა მზერაშიც, რა თქმა უნდა ხმის ტონალობაშიც, ეს ყველაფერი არის ქადაგებლობა. და როდესაც ჩვენი ცხოვრების წესი აშკარად წინააღმდეგობაში მოდის წმინდა წერილთან, აქ გვაქვს საქმე ბოროტებასთან. და აი ამის საპირისპიროდ აქ ლოცვაზე საუბრობს ყოვლითა ლოცვითა და ვედრებითა. ანუ მთელი სავსე უნდა ვიყოთ ლოცვით. ილოცევდით ყოველსა ჟამსა, სულ უნდა ვლოცულობდეთ და ეს ხო ერთადერთი გამონათქვამი არ არის წმინდა წერილისა ლოცვა რომ მუდმივი და მოუკლებელი, ანუ რას ნიშნავს? მუდმივი კავშირი რო უნდა ქონდეს ადამიანს ღმერთთან. ილოცებდით ყოველსა ჟამსა სულითა და ამისთვის იღვიძებდით ყოვლითა კრძალულებითა და ვედრებითა ყოველთა წმინდათათვის. ანუ ლოცვა იმდენად ყოვლის მომცველი უნდა იყოს, რომ სულ სიფხიზნეში და მღვიძარებაში. პირველ რიგში ამაში რა თქმა უნდა ვგულისხმობ სულიერ მღვიძარებას და სიფხიზნეს, იმიტომ რომ გონება გაფანტული ლოცვა არ არის. ეგ ერთი. და მეორე, დიახას პირდაპირი გაგებითაც, როდესაც ადამიანი ღამეც კი არ ცდილობს, რომ არ დაუშვას ცოდვა საკუთარ თავში და ცდილობს, რომ ღამის გარკვეული ნაწილიც ღმერთს შესწიროს. და აქ მარტო არ არის ვედრებითა ყოველთა წმინდათათვის, როცა შენ მარტო კი არა ხარ, არამედ ეკლესიაში ხარ, ეკლესიასთან ერთად, იმიტომ რომ წმინდანებთან ერთად ხარ. და პავლე მოციქული თხოვს, რომ ჩემთვისაც ილოცეთო. ჩემთვისაც ილოცეთ, რათა მომეცეს მე სიტყვა აღებისა პირისა ჩემისა განცხადებულად უწყებად საიდუმლო იგი სახარებისა. ანუ პავლე მოციქულმა იცის, რომ მისი სიტყვა უნდა იყოს საიდუმლოს განცხადება, რომელიც ღმერთმა გამოაცხადა და ამისათვის მას სჭირდება ძალა და ამ ძალას ის კვლავ და კვლავ ეკლესიაში, ეკლესიის წიაღიდან იღებს, როგორც ორგანული ნაწილი ეკლესიისა. ამიტომ პავლე მოციქული სხვების ლოცვასაც ითხოვს. არა მარტო თვითონ ლოცულობს, არამედ ევედრეთ ჩემთვის, ეუბნება თავის სულიერ შვილებს, ევედრეთ, რომ ჩემი სიტყვით ის საიდუმლოება განცხადდეს, რომელიც ღმერთში იყო სამყაროს შექმნამდე და რომელიც ახლა უნდა ნელ-ნელა ცხადდებოდეს ჩვენში. გესმით? ამისათვის ილოცეთ ჩემთვის. ანუ ეს არ არის ღვთის სიტყვა არ არის ადამიანური ნების, ადამიანური გონების პროდუქტი. ეს არის საიდუმლოება ღმერთის. განცხადებულად უწყებად საიდუმლო იგი სახარებისა, სახარების საიდუმლოება, რომელიც კიდევ ვიმეორებ, მისტიკურად ითქმება და მისტიკურად მოისმინება ადამიანის გულის გულში. თუ ის მისტიკურად არ მოისმინება, მაშინ ადამიანი მას ვერ იგებს. ვერ იგებს რაღაც სიუჟეტს წაიკითხავს ერთხელ და ეს ხო ვიცი და ვერ იგებს იქ რა ხდება. და მერე გლოცავს მადლი ყოველთა თანა მოყვარეთა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესთა. მოყვარეთა, ვისაც უფალი უყვარს, მასთან არის მადლი, ამ დალოცვით ამბობს, მადლი უხრწნელებით, ანუ რომელიც არასოდეს არ დასრულდება ჩვენში და აქვე ამ სოფელშივე მარადისობაში შევყავართ. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ..